თავი მეოთხე. მაშინ სულმა წაიყვანა იესო უდაბნოში ეშმაკისაგან გამოსაცდელად. 40 დღეს და 40 ღამეს იმარხულა. ბოლოს მოშივდა. მიუახლოვდა მას მაცდური და უთხრა: თუ შენ ღვთის ძე ხარ, თქვი რომ ეს ქვები პურებად იქცნენ. ხოლო მან მიუგო პასუხად: დაწერილია რომ არა პურით ერთი თაცოცხლობს კაცი, არამედ ღვთის პირიდან მომდინარე ყოველი სიტყვით. მაშინ წაიყვანა იგი ეშმაკმა წმიდა ქალაქში და დააყენა ტაძრის ქიმზე. უთხრა მას: თუ ღვთის ძე ხარ, გადაიგდე თავი ძირს, ვინაიდან დაწერილია: თავის ანგელოზებს უბრძანებს შენზე და ისინი ხელში აყვანილს გატარებენ, რათა ქვას ფეხი არ წამოკრა. იესომ უთხრა მას: ასევე დაწერილია, არ გამოსადო უფალი ღმერთი შენი. ისევ წაიყვანა იგი ეშმაკმა ძალიან მაღალ მთაზე, უჩვენა წუთი სოფლის ყველა სამეფო და მათი დიდება. უთხრა მას: ყოველივე ამას შენ მოგცემ, თუ დამხობილი თაყვანს მცემ. მაშინ იესომ უთხრა: განმეც სატანავ, ვინაიდან დაწერილია, უფალს შენს ღმერთზეცი თაყვანი და მხოლოდ მას ემსახური. მაშინ მიატოვა იგი ეშმაკმა და აჰა, ანგელოზები მიახლნენ და ემსახურნენ მას. გაიგო იესომ, რომ იოანე დაპატიმრებულია და წავიდა გალილეას. მიატოვა ნაზარეთი, მივიდა და დასახლდა ზღვის პირას მდებარე კაპერნაუმში, ზებულუნისა და ნეფთალის საზღვრებში, რათა აღსრულდეს ესაია წინასწარმეტყველის მიერ ნათქვამი, რომელიც ამბობს: ზებულონის მიწა და ნეფთალის მიწა, ზღვის პირა გზა იორდანეს გაღმით, წარმართ და გალილეა. ხალხმა, რომელიც ბნელში იჯდა, იხილა დიდი ნათელი, ჩრდილის ქვეყანაში მსხდომთ ნათელი ამუბრწყინდათ. იმ დროიდან მოყოლებული დაიწყო იესომ ქადაგება და ამბობდა: მოინანიეთ, ვინაიდან მოახლოებულია ცათასასუფეველი. როცა გალილეის ზღვის ნაპირას მიდიოდა, მან დაინახა ორი ძმა: სიმონი, პეტრეს წოდებული, და ანდრია, მისი ძმა. ბადეებს ისროდნენ ზღვაში, ვინაიდან მებადურები იყვნენ. უთხრა მათ: მომყევით მე და ადამიანთა მებადურებად გაქცევთ. მათ მყისვე მიატოვეს ბადეები და გაყვნენ მას. იქიდან წამოვიდა და დაინახა სხვა ორი ძმა: იაკობი, ზებედეს ძე, და იოანე, მისი ძმა, რომელნიც თავიანთ მამასთან, ზებედესთან ერთად ნავში ბადეებს აკერებდნენ და მოუხმო მათ. მათ მყისვე მიატოვეს ნავიც და მამაც და გაყვნენ მას. მიმოდიოდა იესო მთელ გალილეაში, ასწავლიდა მათ სინაგოგებში, ქადაგებდა სასუფევლის სახარებას და კურნავდა ყოველგვარ სენს, ყოველნაირ უძლურებას ადამიანში. მოედო მისი ამბავი მთელ სირიას. მოჰყავდათ მასთან ყველა უძლური, სხვადასხვა სნეულებით და სატანჯველით შეპყრობილნი, ეშმაკეულნი, თვარეულნი, დავრდომილნი და ის კურნავდა მათ. დიდძალი ხალხი მისდევდა მას გალილეიდან და ათქალაქიდან, იერუსალიმიდან და იუდეიდან და იორდანეს გაღმიდან.